როგორ მიმდინარეობს რეგიონში ციტრუსის რეალიზაციის პროცესი? თუკი საკითხზე სამინისტროს პოზიციიდან მიმსჯელებთ, აჭარაში გლეხები პროდუქციას ციტრუსის მიღებ პუნქტებში შეფერხებლად აბარებენ. თუმცა თავად მეციტრუსები ამტკიცებენ, რომ პროდუქციის ფასი მოსაოდნელზე გაცილებით დაბალია და ამის მიუხედავად ციტრუსი მაინც არავის მიაქვს. სულხან მესხიძე იმყოფებოდა დღეს სოფელ აჭყვაში, დეტალები მის რეპორტაჟში. Sopel ქვედა აჭყვას მოსახლეობა ციტრუსის რეალიზაციის პრობლემას უჩივის. მათი განცხადებით, სოფელში არსებული მანდარინის შემფუთავ დამხარისებელი საწარმო შეშემთხვევაში დაკეტილია. ჯემალ მიქელაძის თქმით, ციტრუსის ტარიფი მოსაოდნელზე მკვეთრად დაბალი აღმოჩნდა, როგორც იგი აცხადებს, მოსახლეობა მანდარინის 30%-ადაც კი ვერ აბარებს. მიღება არ არის. რაღაცა ერთი პავილიონი გუხსნიან ჩაქვში და დღეში მიდისაცხა ორი საიმანქანა. ქობულეთში ისეთი ქარხანა არის უზარმაზარი, მაგრამ რას ხებულობენ? წვენების ქარხანა არის გახსნილი და იმ წვენებსაც არღებულობენ და აგერ გადაგაღებიებ ახლა და ნახეთ, ესე იგი გვილპება კაცო ციტრუსი. არ გვაქცევს აჭარის ხელისუფლება არავითარ ყურადღებას. არ გვაქცევს კაცო, თუ არ შეუძლიათ ამ ხალხს მე ხალხს ეპატრონონ, გადადგენ. დაიწყეს, რომ მინიმალური ფასი იქნება 70 თეთრი, 60 თეთრი და დღეს უყურებთ, რომ 30 თეთრზე დღეს თუ გინდა გვეხვეწები ამ სუპერსტავიღებს და დანარჩენი სადაც გინდა იქ გადაყარეთ. 30 თეთრში არღებულობენ, ჩვენ ვეხვეწებით, რომ რაღაცა დაგვეკლენ. შარშან ამ პერიოდში 70-80% რეალიზაცია იყო სოფელში. მოსახლეობის პრეტენზიებს აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტროში დღესვე გამოხმაურდნენ მინისტრის პირველი მოადგილის განცხადებით. ციტრუსის ტარიფს ბაზარი არეგულირებს. იოსე ბაბულოძის განმარტებით, პავილიონებში მოსახლეობას შეუფერხებლად უწევენ მომსახურებას. რაც შეეხება ტარიფებს, ეს ფასები ყალიბდება მყიდველსა და გამყიდველს შორის. გამყიდველი თავის ფასს უწესებს, მყიდველს თავისი შესყიდვის დიხი აქვს. ქვემო აჭყვაში გახსნილია დასაფასოებელი დამხარისხებელი საწარმო, ორი ხაზი აქვს, ტექნოლოგიური ხაზი, 10 ტონა წარმადობის. როცა მყიდველი მივა შეთანხმებიან ფასებში, სოფელ აჭყვის მოსახლეობას გადაუმუშავებს, დაუფასოებს. ციტრუსის დახარისხებასთან დაკავშირებულ პრობლემებზე აჭარის უმაღლესი საბჭოს აგრარულ საკითხთა კომისიის თავმჯდომარეც საუბრობს. ანზორ თხილაიშვილის თქმით, რუსეთიდან ჩამოსული სომხური კომპანიების წარმომადგენლები ცდილობენ სტანდარტული ნაყოფი არასტანდარტულ ფასად შეიძინონ. ქობულეთის მაჟორიტარი ხალხ საკითხის განხილვას აჭარის მთავრობის თავმჯდომარეს თანაპირებს. დღეს როგორც გავიგე ხუცუბანში, ვთქვათ, ან ქაქუთში, კონკრეტულად ქაქუთის ესე იგი შემფუთავ ქარხანას მოსხოვეს 42-ის ნაცვლად 55 მმ-მდე აყვანა კალიბრის. ეს თითქმის მესამე ჯგუფის სტანდარტული ნაყოფია და პრაქტიკულად ასე თუ გააგრძელა 1 ტონიდან 200 კილოზე მეტი ჩვენი მოსახლეობა ვერ ჩააბარებს. ჩვენს გადამღები ჯგუფ სოფელ ქვედა აჭყვაში მანდარინის მიმღები პუნქტი დაკეტილი დახვდა. მაცნეს დღეს ციტრუსის რეალიზაციის პრობლემის შესახებ ქობულეთის მუნიციპალიტეტიდან მუხაესტატეს და შუაღელეს მოსახლეობაც ესაუბრა. ადგილობრივები სოფელში მინისტრის მისვლას და მათი პრობლემებით დაინტერესებას ითხოვენ.